Salomis, festival, Romuzic, Imkopeba, Kobuleti, then Chagortoba, Salo, Sal Dilam Shidobisa. Dilam Shidobisa, Dilam Shidobisa, Mogesal, and Vitki, the word Hel Kobuletobas, Kilo, South Haram, Holot Kobulet, Lepsimit, Omrovest, Hem, Oila Sarti, and Epsal, but Kobuleti, Moich Mobs, Vince Asulia, Vince Aulops, Deda Kalaxi, Tusha Kalakepsi, Kobuletoba, Utsileblat, and the Gat, Arotakta, Han, Utsileblat, Sana Pirozemit, Omrom Dres, Kulminatia, the Central Urihoniseva, Axe, or at Park is Mim de Barret, Sana Pirozem, Marte Badili, and Samza Dissia, Moglet Kaima. Sportoli ღონისძიებები, სხვადასხვა აქტივობები, ყვავილების ფესტივალი, ფერების ფესტივალი, ასევე მთელი დღის განმავლობაში დიჯეი დაუკრავს და საღამოს ბენდი გაგახალისებს და თქვენს განწყობას შექმნის, ასევე დღის ბოლოს უკვე საღამოს 11 საათზე გრანდიოზული ფოიერვერკი იგეგმება, ასე რომ მთელი დღე შეგიძლიათ კობულეთს მიანდოთ თან ბათუმიდან სულ რაღაც 10-15 წუთში შეგიძლიათ კობულეთში აღმოჩნდეთ მე თვითონ შევამოწმე დილიდან და მახინჯაურიდან ზუსტად რო ვთქვა კობულეთამდე 10 წუთი დაგჭირდა ჩვეულებრივი მსუბუქი ავტომობილით რაც შეეხება ჩვენს აქტივობებს და სპორტული ღონისძიებები ვახსენე ფიდეს ფედერაციის წარმომადგენელი სოფო ბაკურიძე დილამშვიდობისა სოფომ კობულეთელი არ ვარო მაგრამ კობულეთთან ძალიან მჭიდრო კავშირი მაქვსო რა კავშირი ამას აუცილებლად გავარკვევთ ახლა დილამშვიდობისა სოფო მოგესალმებით ყველას მართლა ძალიან ლამაზი დღეა დღეს და ჩვენ სწორედ ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტი უერთდებით ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს და სწორედ ესეთი ოლიმპიური განწყობით დღეს წარმოვადგენთ 53 საჭადრაკო ოლიმპიადის კუთხეს რადგანაც გაიმართება და გრანდიოზულად როგორც ვიცი სამზადისია ძალიან დიდი იმიტომ რომ დაახლოებით 1 თვის წინ გავაშუქეთ ჩვენ პრემიაქცია თამაში მცირე რომელიც სექტემბრის თამაშს ეძღვნებოდა რა მოხდება დღეს ვის აჯიბრებთ ვინი თამაშებს და რა აქტივობებია დღეს სხვადასხვა აქტივობები გვაქვს დაგეგმილი კერძოდ პირდაპირი სეანსი თამაშები პირდაპირ გამართება ჩვენს ერთ-ერთ ძალიან ტიტულოვან დიდოსტატთან ჩვენი რეგიონის და ყოველას ექნება საშუალება რომ მიიღოს ამაში მონაწილეობა გვეყოლება ასევე სხვადასხვა ინტერაქციული თამაშები გვექნება განსაკუთრებით კი ძალიან მნიშვნელოვანი ის რო გვესტუმრება დღეს ჩვენი თილისმა, ესე ვიტყოდით, ოლიმპიადის ბათუსა, რომელიც თანაც ყველა შეეძლება გადაიღოს სხვადასხვა სურათები და ჩაერთოს სხვადასხვა აქტივობებში. ასე რომ ძალიან საინტერესო დღე გველის წინ და ყველას მოგიხმობთ და გეპატიჟებით. კონკრეტული საათი არის თუ მთელი დღის განმავლობაში? მთელი დღის განმავლობაში დაახლოებით პირველი საათიდან დაიწყება ერთდროული სეანსის თამაშები და ასე რომ ყველას გიხმობთ კობულეთში. ძალიან დიდი მადლობა სოფო ბაკურიძე იყო თქვენს წინაშე ფიდეს ფედერაციის წარმომადგენელი მადგენელი და კობულეთელი ადამიანი მოუძებნეთ დილიდან მადლობა. კობულეთელი და სულით გულით კობულეთელი მობრძანდით უნდა გავიცნოთ ერთმანეთი თქვენი სახელი გითხარით და ჩვენს მაყურებელსაც გაეცანით. თორნიკე შერვაშიძე მოგესალმებით. თორნიკე შერვაშიძე ქობულეთობას გილოცავ. რას ნიშნავს ეს დღესასწაული თქვენთვის? ძალიან ბევრ ამას ნიშნავს ჩემთვის. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, ყველა ქობულეთელს მიულოცავ დღევანდელ დღეს. თავისთავად სასიხარულოა ეს ჩემთვის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი ფესტივალი, ბევრი აქტივობები არის დაგეგმილი. დაიწყება პირველი საათიდან ეს კონკურსი, სადაც მეც ვღებულობ მონაწილეობას. სპორტის რომელ სახეობაში? სპორტის არა, ბარის სახეობაში ვღებულობ მონაწილეობას. და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მე როგორც მომავალი თაობა და კიდე ჩემს ქვემოთ დგომი მომავალი თაობა, მსგავს კარგ რაღაცებს რო იხილავს, უფრო განვითარდება, უფრო სასიამოვნოა ქობულეთლებისთვის და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. ძალიან კარგი, ეს რაც შეეხებოდა დღესასწაულს და ეხლა რა კითხვა მაქვს, ვიცი თორნიკე? რას ნიშნავს ქობულეთობა და რით გამოირჩევით ქობულეთლები, მითხარით? თავდაბლობის გარეშე პირდაპირ მითხარი, რით გამოირჩევიან ქობულეთლები სხვა ჩვეულებრივი მოკვდავებისგან? ანუ სხვა ჩვეულებრივი მოკვდავებისგან არაფრით არ გამოვირჩევით, არც ერთი ჩვენთაგანი აბსოლუტურად, მაგრამ ანუ სახარავი, არ ვიცი რა ვთქვა, უბრალოდ ისეთი ბედნიერი ვარ ამ ყველაფრით, რომ ჩვენც როგორც ხვები, ისეთივე სტუმართ მასპინძლები, მსგავსი კონკურსების მოყვარული. ვოლგას რაც შეეხება, რამეთ განსხვავდება სხვა ვოლგებისგან თუ არა? არა. არა, ჩვეულებრივია კობულეთური ვოლგა? ია.
ძალიან კარგი წარმატებები თორნიკეს კიდევ ერთხელ გილოცავთ ქობულეთობას აქ ბევრი კურიოზი დაგხვდებათ ასე რომ მთელი დღის განმავლობაში შეგიძლიათ მოვრზანდეთ ჩაერთოთ სხვადასხვა აქტივობებში ეს იქნება სპორტული აქტივობა ყვავილების ფერების თუ სხვადასხვა მოკლედ ნახვამდის გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით დღეს კვირა 8 ივლისი მე მომდევნო შაბათ კვირამდე დაგემშვიდობებით გაგანია ზაფხულში ბათუმიდან ისო გერთვებით